დავრუნდით პირდაპირ ეთერში გადაცემის მომდევნო სტუმართან ერთად. ჩვენ შემოგვერთდა ექიმი ტარიელ ქიტიაშვილი, რომელიც გახლავთ ქუთაისის ცენტრალური საავადმყოფოს ქიმიოთერაპიის განყოფილების ხელმძღვანელი ონკოლოგი ქიმიოთერაპევტი. მოგესალმებით ბატონო ტარიელ. პირველ რიგში ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებთ. ჩვენ გადაცემის დასაწყისშიც აღვნიშნეთ, რომ თქვენ სპეციალურად ჩვენი გადაცემისთვის ქუთაისიდან ჩამოგზავნდით და განსაკუთრებული მადლობა თქვენ. ძალიან ძიმე თემაზე გვიწევს საუბარი. ეს არის სამედიცინო სფეროში ყველაზე მეტად ძიმე საკითხი, ონკოლოგიური დაავადებები, რომლებიც ჩვენი საზოგადოების სამწუხაროდ ძალიან დიდ ნაწილს აწუხებს. ბატონო ტარიელ, პირველი შეკითხვა ცოტა ზოგადად უნდა დაგისვათ. Რა არის ის იმის მიზეზი, რომ მსოფლიოში ჩვენი ქვეყანა გამონაკლისი არ არის? ეს მარტო ჩვენს ქვეყანაში არ ხდება, მსოფლიოში მიმდინარე პროცესია. და რა არის იმის მიზეზი, რომ იმ ეპოქაში, როცა ჩვენ კოსმოსში გავფრინდით უამრავი ტექნიკური და ყველა სფეროში საოცრად მაღალი შედეგები გვაქვს მიღწევების თვალსაზრისით, კიბო, როგორიც არის ეს დაავადება, დღემდე არის დაუძლეველი პრობლემა? რა არის მიზეზი ასეთი გახშირებული ონკოლოგიური დაავადებებისა? ჩემი აზრით, ზოგადად გენეტიკურად განპირობებული ფაქტორი, ნუ ცნობილია, რომ გენეტიკა ამაში გადამწყვეტ, ასე ვთქვათ, როლს ასრულებს, მაგრამ ჩემი აზრით, პირველ ადგილზე მე მაინც სტრესის დონეს ვაყენებ მოსახლეობაში. სტრესი არის ის ფაქტორი, რომელიც ჩვენ კლავს ან ნელა, ან მალევე. და სტრესი არის ასევე ის ფაქტორი, რომელიც ამწვავებს თუ აჩენს იმ დაავადებას, რომლისკენაც მიდრეკილება ჩვენ გვაქვს. საერთაშორის ბატონო, ჩაგერთვებით, მე თავად ოჯახში გამოცადე ეს პრობლემა. მამა რამდენიმე წლის წინ სწორედ ამ დაავადებით გარდაიცვალა და ის ამბობდა, იმიტომ რომ 5 წელი გაუძლო ამ დაავადებას, ებრძოდა და თუ კი რამე ჩაუვარდა ხელში, ასე ვთქვათ, აი ამ კუთხით ის სულ კითხულობდა, არ ქონდა მას სამედიცინო განათლება, მაგრამ ის ყოველთვის ამას ამბობდა და უსვამდა ხას, რომ პირველი არის გამომწვევი სწორედ აი ეს ნერვული ფონი და სისტემა, რომელიც ხელს უწყობს აი ამ დაავადების გაჩენას. ანუ ხა თქვენგან მოვისმინეს, ეს მართლაც ასეა. მამამ სწორედ მიაკვლია სინამდვილეში მიზეს, ჩემი აზრით, იმიტომ რომ ნამდვილად სტრესის დონე არ მცირდება სამწუხაროდ. სტრესის დონე მატულობს და ეს არის ყველაზე მეტად ბოროტი ფაქტორი, რომელიც განაპირობებს ჩვენში არა მარტო სიმსივნეებს, რა თქმა უნდა, სხვადასხვა დაავადებებს, გულ-სიზარტე და დაწყებული დამთავრებას. დიახ, აი არის ამაზეც საუბარი, არა მარტო ამ სფეროში მედიცინისა. ჩვენ ხშირად საუბრობთ ხოლმე მედანინა ოთხშაბათობით ძირითადად ექიმებთან, თითქმის ყველა დაავადებასთან მიმართებით შეიძლება ითქვას, რომ ასაკი არის შემცირებული. აქაც არ არის გამონაკლისი, ხო? იახ, სამწუხაროდ. აი, ამას თუ ხსნიან რამით, რომ შემცირდა ძალიან ასაკი ონკოლოგიური დაავადებებისა ახალგაზრდებშიც. აი, რა გარდა გენეტიკური ფაქტორისა, ვთქვათ. გარდა გენეტიკური ფაქტორისა, დიახ, ნამდვილად გაახალგაზრდავდა, განსაკუთრებით საწყინე არის ეს, რომ საქართველოში ხდება ისეთ ქვეყანაში, რომელშიდაც ზოგადად აი არის ყველა იმის წინაპირობა, რომ ადამიანი, ნუ თუ არ დაავადდეს, ყოველ შემთხვევაში ეს მოხდეს ძალიან გვიან, ან ნუ საერთოდ არ მოხდეს, მიდრო ჩვენ გაგაჩნია შესანიშნავი ეკოლოგიური, ასე რომ ვთქვათ, ზონა, ჩვენ გაგაჩნია შესანიშნავი საშუალებები, ნატურალური პროდუქტები, თუნდაც სულიერი დამშვიდების ფაქტორები, რომლებიც პრინციპში იდეა შეგვიძლია შეგვიწყონ ხელს ხელი, რომ აი არ გაახალგაზრდავდეს და არ გავრცელდეს ისე ეპიდემიურად ეს დაავადება, მაგრამ სამწუხაროდ რატომ სტატისტიკა სხვას გვაჩვენებს, იმას გვაჩვენებს, რომ არ იყენებს უმრავლესობა მოსახლეობა აი ამ საშუალებებს, ვერ აფასებს თუ არ იცის სად ცხოვრობს, რა ქვეყანაში ცხოვრობს, რომ აი რა შეუძლია, რა პოტენციალი შეუძლია ქვეყანას მიცეს მას და რა შეუძლია აიღოს მისი ჯანმრთელობისთვის, როგორც ფიზიკური, ასევე სულიერი ჯანმრთელობისთვის ამ ქვეყნისგან, რომ არ გახდეს ავად. ამიტომ დაწყებული ფასტფუდის კულტიდან დამთავრებული მანქანების კულტით ეს ყველაფერი აბსოლუტურად გვიწყობს ხელს იმისთვის. დაუსრულებელი кейფები. დაუსრულებელი кейფები. და თან არაჯანსაღი кейფები. Ну,
Арестори цхоробис цеси, рац мигвис ам кванаш чеми астрия унда იყოს რა. Ჩვენ გაცილებით, ჩვენ ძალიან ღრმა კულტურული ხალხი ვართ და მეტი პოტენციალი ვართ, ჩვენ მეტი შეგვიძლია და ასე რომ თქვა ჩვენ შეგვიძლია მაგალითის კი დავანახოთ ხუებს და რა ვიცი, წამს რომ მომავალში მაინც ეს გვექნება. Имеди. Батон Тарიელ, ჩვენ აუცილებლად შევეხებით აი ყვების საკითხს ახსენ, ყვების საკითხს შეეხეთ, თქვენ და ჩვენ აუცილებლად შევეხებით ჩვენი ეთერის განმავლობაში მნიშვნელოვანია ეს ამ კუთხით. მე პირველ რიგში მინდა გკითხოთ, ყველაზე გავრცელებული ონკოლოგიური დაავადებები. აი ჩვენ ამ სტუდიაში არაერთხელ გვისაუბრია, რომ ქალებში არის საოცრად გახშირებული შემაშფოთებელია სტატისტიკა საშულოსნოსა და ძუძუს კიბოს კუთხით. მამაკაცებში კიდევ ცალკე თემებია, რომლებიც უფრო მეტად არის გააქტიურებული, მაგალითად ფილტვები. დიახ, აი რომ დაგვისახელოთ ყველაზე მეტად გახშირებული ონკოლოგიური დაავადებები, რომლითაც მოგმართავენ პაციენტები და სტადიების შესახებ მინდა გკითხოთ აქვე. ჩვენ ვიცით, რომ ესე ადამიანურ ენაზე 4 სტადია არსებობს, შეიძლება სამედიცინო კუთხით სწორად თქვა. ჩვენ პირველ და მეორე სტადიაზე თავს ვიმშვიდებთ, რომ ყველაფერი არაფერი არ არის ჯერჯერობით დაკარგული, თუ მკურნალობას კარგად გავყვებით. მესამე მეოთხე სტადია უფრო მძიმეა. აი ამ სტადიების შესახებ გვითხარით და როგორ უნდა წარუმართოთ ჩვენ შემთხვევაში, ონკოლოგიური დაავადების შემთხვევაში ეს პროცესი. Ну, первое, ყველაზე ხშირად მამაკაცებში ეს არის ფილტვის და პროსტატის სიმსივნე და ქალებში ეს არის, რა თქმა უნდა, სარძევი ჯირკვალი, პირველ ადგილზე უფრო. Შემდეგ, აი, ну, ჩემი პირადი სტატისტიკით, შემდეგ უკვე საშულოსნოს ყელის ათვისებიანი სიმსივნეები. შემდეგ მოდის უკვე საკვერცხლე და სტადიები ამ ბოლო დროს სამწუხაროდ მესამე, მეოთხე, აი მესამე მეოთხე სტადიებით მოდის, ეს არის ალბათ იმის პრობლემა, რომ სანგანათლება არ არის ნორმალურ დონეზე ჩვენ ქვეყანაში და აი ეგეთნაირი გადაცემები და რუბრიკები ნამდვილად ძალიან კარგ საქმეს მოემსახურება, იმიტომ რომ აი გზრდის ადამიანში აი საკუთარი ჯანმრთელობის კულტს და კულტურას. ამიტომ გახშირდა მესამე და მეოთხე სტადია, ძალიან გახშირდა, როდესაც უკვე გენერალიზებული პროცესი არის და ძალიან სერიოზული მუშაობა გვიწევთ ხოლმე იმისთვის, რომ ჯერ მოხსნათ ინტოქსიკაცია, ჯერ მოხსნათ ისეთი მოვლენები, როგორც არის პარანეოპლასტიური სინდრომი, ანუ ის რაც ახლავს აი ამ მეოთხე სტადიას, ის სისუსტე, ის ტკივილები, ის ყველაფერი და შემდეგ უკვე გვიწევს გადასვლა სპეციფიურ მკურნალობაზე. Ам специфиურ პურნალობაში ალბათ გულისხმობ ქიმიოთერაპიას, რაზეც არაერთგვაროვანი შეხედულება არსებობს და მეთანხმებით ხო, ზოგი პაციენტი თქვა თავად ირჩევს ან თანხდება ამ კურსზე ან არა. აი რატომ არსებობს ეს კითხვის ნიშნები, თქვა ბატონ გელა, აი მაგალითად რაზია დამოკიდებული თქვა გენეტიკურ ფაქტორზე, განწყობებზე, პურნალობის სწორად განვითარებაზე, თქვა ის რომ ერთი და იმავე დიაგნოზით თქვა პაციენტმა შეიძლება იცოცხლოს პირობითად 5 წელი ამ დაავადებასთან ერთად, ანუ უკიდურეს სტადიას გულისხმობ და მეორე შეიძლება 5 თვეც ვერ იცოცხლოს. აი ეს შეკითხები ხშირად ისმის ხოლმე, რა განსაზღვრავს ამას გარდა კიდევ იმეორებ პიროვნული ყველა ადამიანი ინდივიდუალური ბუნებრივია და ესეც ძალიან დიდ როლს თამაშობს, თუმცა დაავადება ერთია, ხო? ხო, დაავადება ერთი არის. Ну, арсебос რამდენიმე მიზეზი. Ну, პირველ რიგში მე მინდა დავსახო, მაინც სიმსივნის აგრესიულობა, არსებობს სიმსივნის გარემართო სტადიები, არამედ აგრესიულობაც, პირველი, მეორე, მესამე, ზოგჯერ მეოთხე ხარისხიც გრეიდის მიხედვით. რაც უფრო აგრესიულია სიმსივნე, მით უფრო სწრაფად მიმდინარეობს ის და შესაბამისად მით უფრო სწრაფად ვრცელდება. მაგრამ არის მეორე ფაქტორი, რაც უფრო აგრესიულია სიმსივნე, ის მით უფრო კარგად რეაგირებს ქიმიოთერაპიაზე. აი პრაქტიკულად ორ ცეცხლს შუა ვართ და ამიტომ თუ კი სწორი ლავირება მოხდება აი ამ ორ ფაქტორის შორის, ეს სტატისტიკა შეიძლება გასაშვალოვდეს კიდეც. აი ასეთი ვარიანტი არის. და ნუ პლუს მეორე ფაქტორი არის ის, რომ აი თქვათ წარმატებით მიდის მკურნალობა, ყველაფერი კარგად არის, ალაგებული არის სიმსივნე, მიღწეულია რემისია. მაგრამ მოდის მეორე დღეს პაციენტი თუ ერთი თვის შემდეგ და ამბობს, რომ ან ოჯახის წევრი გარდაეცვალა, ან გაუჭირდა, ან რაღაც მოხდა ისეთი, რომაც ისევ სტრესი გამოიწვია. შეიძლება ორ დღეში დაღუპოს ეს ადამიანი.
ისევ სტრესი. ბატონ ტარიელ, აი ქიმიოთერაპიაზე მინდა შეგეკითხოთ, აი თქვა გიორგიმ, რომ არაერთგვაროვანი დამოკიდებულება ამის შიშსაც იწვევს, ხო? აი გაიგებენ თუ არა. აი წარმოიდგინეთ, რამდენად ძლიერია ის პრეპარატები, რომელიც ორგანიზმში შეყავთ, რომ ისეთ ვერაგ დაავადებას აჩერებს, როგორიც არის კიბო, ხო? რა უკუ ჩვენება აქვს, შესაძლებელია თუ არა მივიღოთ ჩვენ ის შედეგი, რომ თქვათ კიბოს კუთხით მოგცეს კარგი შედეგი და რაღაცა სხვა ორგანოზე გაგვიჩინოს პრობლემა, ან ასე შემდეგ. რა უკუ ჩვენებები ახასიათებს მას? Ну, ქიმიოთერაპია მოიხსენება, დოზა დამოკიდებული არის ყველა ეს გვერდითი მოვლენები, რაც კი შეიძლება იყოს. გვერდითი მოვლენები პირველ რიგში არის ღვიძლის და გულ-სისხლძარღვთა სისტემა, ასევე სისხლბადი სისტემა. მაგრამ ნუ არსებობს ათასი საშუალებები იმისთვის, რომ ეს გვერდითი მოვლენები ჩვენ ვმართოთ პრინციპში, ვმართოთ სწორად და არ მოხდეს ეს გართულებები და შესაბამისად არც არაფერი ამაში არ არის ისეთი საშიში. ყველაფერი არის მართვადი. თავარია რომ აი პაციენტმა შეასრულოს მის და მის მახლობელმა ის, რაც ექიმს სჭირდება რომ მან შეასრულოს. დიახ. ბატონ გელა, ნინომ და მე მადლობა გადაგიხადეთ დღეს განსაკუთრებული იმისათვის, რომ თქვენ ქუთაისიდან ჩამოგზავნდით, თუმცა ალბათ ორმაგი მადლობა უნდა გადაგიხადოთ იმისათვის, რომ თქვენ საზღვარ გარეთ გაქვთ განათლება მიღებული და დაბრუნდით და თქვენს ქვეყანას ემსახურებით და ახმართ ამ ცოდნას. ქუთაისში მოღვაწეობთ, როგორც უკვე ვთქვით. მამაც არის ძალიან ცნობილი ონკოლოგი, აქვე ვთქვათ ბატონ ტარიელის. და რისი თქვა მინდო, რისი შეკითხვა მინდო და რამდენად სრულად აკმაყოფილებს იმ მოთხოვნებს, რაც არსებობს მედიცინის აი ამ სფეროში ჩვენი ქვეყანა, ანუ რამდენად მიყვებით ნაბიჯ-ნაბიჯ იმ სიახლებს, რაც ინერგება სოფლიოში და თუ კი ეს ამაზე მეტყვით, რომ დადებითი კუთხით არის ვითარება, მაშინ რატომ ირჩევენ ადამიანების გარკვეული ნაწილი იგივე ქიმიოთერაპიის კურსის ჩატარებას სხვა ქვეყნებში არჩევენ ხოლმე? თუ კი აქვთ ამის საშუალება, ხო, თუ კი აქვთ ამის საშუალება, რა ტენდენციაა ეს, ვთქვათ, საინტერესოა ამაზე თქვენი პასუხი. დიახ. პრინციპში მეც შეკითხოს აღარ დავსვა, ჯერჯერობით ამაზე გვიპასუხეთ და მე კიდე მაქვს ერთი შეკითხვა. დიახ. Ну, ეხა თურქეთში სიარული ძალიან ნაბატი, მაგრამ მოდური გახდა ეხლა ამ ბოლო დროს. კეთება იქ ყველაფერი აბსოლუტურად, რასაც ჩვენი ონკოლოგები აკეთებენ აქ საქართველოში, ყოველგვარი განსხვავების გარეშე. განსხვავება მხოლოდ იმაში არის, რომ ფინანსურად იქ აბსოლუტურად ისინი იფიტებიან პაციენტები და აქ ჩამოდიან იგივე პრობლემებით, იგივე გართულებებით, იგივე სირთულეებით და ოღონდ პრაქტიკულად უკვე ფინანსურად აბსოლუტურად უძლურნი და შესაბამისად ამას მოყვება თავისი კატასტროფული მოვლენები. ყველა მთელს ოფლიოში ქიმიოთერაპიის ერთი სტანდარტი, არსებობს გაიდლაინები, რომელსაც ქართული ონკოლოგებიც მიყვებით და რომელსაც მთელი ოფლი ონკოლოგები მიყვებიან. ისევ და ისევ მივდივართ იმ პრობლემასთან, რაც წერან ახსენეთ თქვენ, რომ ნაკლებია ცნობიერება საზოგადოებაში, ცნობადობა, ხო? ბატონ ტარიელ, მე აუცილებლად მინდა შეგეკითხოთ ხალხური მედიცინის შესახებ, რამდენად ემხრობით თქვენ, თქვათ, იმ მოსაზრებებს. მე ინტერნეტში მოვიძიე ძალიან ბევრი სტატია, როდესაც თქვენ გიწევდით ჩვენთან სტუდიაში მოსასვლელად და ბევრი რამ ვნახებ, მაგალითად ისეთი სათაურებით შემხდა, რომ არანაკლებია, თქვათ, ბაბუაწვერა ფესები ვიდრე ქიმიოთერაპიასთან მიმართებაში. რას გვეტყვით ამ ყველაფრის შესახებ? რამდენად ემხრობით თქვენ ამ მეთოდებს და თუ ეს ასია და მართლა კარგია ეს ბაბუაწვერას ფესები მაგალითისთვის, შეგიძლიათ სხვაც დაგვისახელოთ, თქვათ, რჩევა მივცეთ ჩვენს ტელემაყურებელს, ვისაც ეს საკითხები აინტერესებს, როგორ გამოვიყენოთ ისინი? სიამოვნებით. Ну, первое решение мне дагитхрат, что бабуацвера бавшобидан ве миყვარდა, მე ძალიან ლამაზი მომელი და შეიძლება უბერავდით ხოლმე. ხო, შეიძლება. ხო და ესე იგი, იმას გიტყვით, რომ ნებისმიერ არანაირი მცენარის წინააღმდეგი ჩვენ არ ვართ. მცენარეული თერაპია არის ძალიან კარგი დახმარება ადამიანის იმუნური სისტემისთვის, თუმცა ეს გონირულად უნდა გამოიყენოთ, როდესაც ვიცით, რომ ეს ბაბუაწვერა გასაგებია, მაგრამ თუ კი არ ვიცით რა მცენარე არის, არ არის აუცილებელი, რომ ცეცხლ დავითამაშოთ. დიახ. ხო და აი ხო, თუ კი ვიცით არანაირი პრობლემა, ეს არის კარგი დამხმარე საშუალება ადამიანის იმუნური სისტემისთვის და რეალურად რომ შეეძლოთ პრინციპში
შეიძლება არ გააკეთოს, მაგრამ არც გააფუჭებს. აი, აი ასეთნაირი ვარიანტი არის და. ანუ არეწინავდეთ. აი, იგივე სტაფილოზეც გამიგია. დიახ. აი, არის რაღაცები, რაც არ ვიცი, ხო, ქართველები, ხო, რატომ ეძებენ სხვაგან ამ იმუნომოდულატორებს და იმუნოსტიმულატორებს? საქართველოს გააჩნია შესანიშნავი შავი მშრალი ღვინო, რომელსაც ჰქვია საფერავი, კახური. ეს არის უძლიერესი იმუნომოდულატორი დოზაში 250 მილილიტრში დღეში. ეს არის უძლავრესი იმუნომოდულატორი, ეს არის აბსოლუტურად დალუცული სითხე, რომელსაც ხაშმის არის ძალიან ცნობილი. აი, სწორედ აი ძალიან ბევრი მარანი გვაქვს, რომელიც ნამდვილად ძალიან კარგ ღვინოს ამზადებს და ეს არის უძლიერესი, უძლავრესი იმუნომოდულატორი. რატომ ეძებ ქართულებს რაღაც ვერ გავიგე. ბატონ გელა, აი მე მახსოვს ბავშვობაში, რომ სოფლებში როცა ჩავდიოდით ხოლმე, ყველა ასაკში შესული ადამიანი არ შეჭამდა საჭმელს ისე, აი თუ გახსოვთ თქვენ თუ დაკვირვებული ხართ ამას, რომ არ დგმოდა მაგიდასთან ერთი ჭიქა ღვინო. მუდმივად აი ამ ჭამის პროცესში აყოლებდნენ სასმელს და ჩვენ გვიკვირს დღეს, რომ როგორ ცოცხლობდნენ 100, 105 და 110 წელი ჩვენი არც ისე შორ წარსულში ჩვენი წინაპრები. სწორედ არ უნდა გაგვიგირდეს, მეტყვი რომ ეს ღვინო შეიცავს ისეთ ბიოფლავონოიდებს და ისეთ ანტიოქსიდანტებს და რიგ ნივთიერებებს, რომლებიც ძალიან კარგად აწესრიგებენ იმუნურ სისტემას და ძალიან დადებითად მოქმედებენ, ასე რომ ვთქვათ. ოღონდ არაყანწებით მიღება. არაყანწებით ზუსტადაც ეს ძალკე სასაუბრო თემაა და ზოგადად რა და ნუ პლუს ხსნის стресс, გარკვეული რაოდენობით ძალიან კარგად ხსნის стресс და ეხმარებოდა ორგანიზმს რომ შეერზულოს აი ამ стресის პოსტმოვლენებს კიდევ და ბატონ ტარიელ, მე მინდა რომ არ გამოგჩენს ეს შეკითხვა, სანამ დასრულდება ჩვენი ეთერი, ყვების კუთხით მინდა შეგეკითხო, ძალიან მნიშვნელოვანია სწორი ყვება, არა მარტო კიბოს, არამედ ზოგადად ნებისმიერი დაავადების შემთხვევაში სწორი ყვება არის ჯანმრთელობის საწინდარი, ჩვენ ვიცით და მინდა გკითხოთ, აი როდესაც უკვე სიმსივნე არის სახეზე კიბო, როგორი უნდა იყოს ყვება? თქვენ თქვით რომ ჯანსაღი პროდუქტით უნდა ვიკვებოთ, მართალია უნდა ვიკვებოთ, მაგრამ ის რაც ჩვენს მაღაზიის დახლებზია და რომელ რაც ნატურალური აწერია, უმრავლეს შემთხვევაში ეს არ არის ნატურალური, ჩვენ ვიცით კარგად და ქალაქში მაცხოვრებლებს განსაკუთრებით არ მიგვიწვდება ხელი სუფთა ნატურალურ პროდუქციაზე. რა გავაკეთოთ მაშინ ამ შემთხვევაში? გასაგებია რომ ფასტ ფუდში არ შევალთ, მაგრამ აი ალტერნატიული გზა რა არის? აი რა არით ვიკვებოთ? Ну, საქართველოს ასე რეალობიდან გამომდინარე, ყველა ადამიანმა შეიძლება შოუს თავისი მეხორცე პირადი. იცის ამ ხორცის წარმოშობა რა, იცის თავისი პირადი აი ადამიანი, ვინც ბოსნეულს ყიდის. ეს მეორე ფაქტორი. მესამე ფაქტორი, რაც შეეხება ბურღულეულს, ჭადის ფქვილის სიმინდი და როგორც ასეთი, აი ჭადი, შემდეგ ციციბურა და ასეთი რაღაცები. ანუ ნებისმიერ ადამიანს შეუძლია მოძებნოს თავისი პირადი მომწოდებელი და მხოლოდ მისგან აიღოს. თავარი მცდელი. ხო. თავარი მცდელობა. თვითონ პროდუქტები რო ჩამოგვითვალოთ? თვითონ პროდუქტი მე ჩამოვთვლიდი, რომ ყველას ჯანსაღი ყובה რეალურად არის. რა თქმა უნდა, ხორცი. არ გაგიგებთ ხორცი ნებისმიერი სახით, თუნდაც შემწვარი, ყველაზე მეტად ეკოლოგიურად ცუდა საკვებად მიმაჩნია მწვადი. ოღონდ ზომიერად ეს გვავიწყდება ხორცშიrat არა? რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, ზოგადად აი კახური წესი დამზადებული მწვადი არის იდეალურად ფიზიოლოგიური თვალსაზრისით. გარეგნულათაც. ისე ნებისმიერი ბოსტნეული აბსოლუტურად ალფა და ომეგამდე ნებისმიერი ბოსტნეული არაფერზე არანაირი პრობლემა არ არის. ხილეული გარდა ბანანის მე ვერ აღვიქვამ ბანანს როგორც ნორმალურ და ადეკვატურ ხილს და რაც შეეხება ბურღულეულს, ალბათ ყველაზე მეტად კარგად არის ციციბურა ასეთ ვარიანტში და ნუ აი როგორც ასეთი აი სიმინდი და მისი წარმოებები რა. კეთილი, ბატონ გელა, თითქმის ამოვიწურა ჩვენი დრო, მაგრამ მე მინდა სტარია უკაცრავად. გელა წინასწარ. ხო. მე მინდა რომ იმედიანად დავასრულოთ ჩვენი დღევანდელი შეხვედრა და საუბარი. ბევრი ადამიანისთვის გაიგებენ რა ამ დიაგნოზს, ცხოვრება კარგავს აზრს. თუმცა მედიკოსები, იგივე ადამიანები, რომლებმაც მეტნაკლებად დაძლიეს ეს პრობლემა, ამბობენ რომ კიბო ეს არ არის განაჩენი. თუმცა ძნელია ამ დროს
დარწმ შენ ადამიანი, რომ ეს ასე არ არის და არ შეწყვიტოს ცხოვრების სურვილი, არ მოიკლას იმედი და რწმენას რამხელა მნიშვნელობა აქვს ეს მინდა ბოლოს. კითხოთ, რას ეტყოდით ჩვენს ტელემაყურებელს, იმიტომ რომ ჩვენ ბევრი მაგალითი გვინახავს, როდესაც არსებობს დიაგნოზი, არ დაიჯერა, გადაამოწმა და სულ სხვა რეალობას ვხედავთ რწმენის შედეგად. ეს ამ შეკითხვას არ სვამ, იმიტომ რომ ამ ტელევიზიაში ვართ და ამ ტიპის გადაცემა მიყვარს. როგორც ერთ-ერთი რიგითი მოქალაქე და ამ რელიგიის მიმდევარი ადამიანი, გულწრფელად ვამბობ, რომ ჩვენ შევხვედრილ ვართ ასეთ სიტუაციებს, რომ რწმენით განკურნებულან რეალურად ადამიანები. რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს, ისევ ფსიქიკასთან მივდივართ და ისევ რაღაცა უბრუნდებით იმას, რითიც დავიწყეთ ჩვენი საუბარი. იმედიანად დავუშვებოთ ერთმანეთს. წმენა შეიძლება გამოიწვიოს ადამიანის თავის ტვინში ისეთი ცვლილებები, რომ თავად ნერვულ სისტემას შეუძლია დაძლიოს ავთვისებიანი სიმსივნე. ასეთი შემთხვევები იყო, არის და მე მჯერა რომ იქნება კიდეც. ამიტომ სრულიად ვეთანხმებით და ძალიან აი თანაგიგზნობ მაგ საკითხში, იმიტომ რომ წმენა, ну, რა ვიცი, არ წმენა წარმოადგენს ზოგჯერ 100%-იან განკურნების გარანტს. და ასეთი შემთხვევები წამდეთ მეგობრებო და გადარჩებით. ძალიან დიდი მადლობა. თქვენ როგორც აღნიშნეთ ერთგვარ სულიერ თერაპიას ძალიან დიდი როლი მიუძღვის ადამიანის კეთილგანწყობებში და ჩვენ თქვენს შემდეგ სწორედ კულტურაზე და ხელოვნებაზე გვიწევს საუბარი, ფოთის თეატრის სტუმრები. ესე რომ დაგემშვიდობებით და გადავალთ. დაგემშვიდობებით ბატონ ტარიელ და მე იმეც დავიტოვებ, რომ ეს მანძილი ჩვენ არ შეგვექმნის იმ გარემოებას და ბარიერს, რომ ჩვენთან სტუდიაში იმედი მაქვს კიდე მობზარდებით და ჩვენ დაგპატიჟებთ დიდი სიამოვნებით მამასთან ერთად, რომელიც ასევე არის ცნობილი ონკოლოგი და ძალიან გაგვეხარდება თუ ერთად მობზარდებით მომავალში ჩვენთან სტუდიაში. მე შევახსენებ ჩვენს ტელემაყურებელს, ტარიელ ქიტიაშვილი, ქუთაისის ცენტრალური საავადმყოფოს ქიმიოთერაპიის ყოფილების ხელმძღვანელი, ექიმი, ონკოლოგი, ქიმიოთერაპევტი გახლდათ ჩვენი გადაცემის სტუმარი.